წლების განმავლობაში მეხორცული მიმართულების სექტორი ერთ-ერთი ყველაზე დაგსაქსული ბიზნეს ეკოსისტემა იყო. საწარმოო ჯაჭვში ჩართული რგოლები, როგორც ოპერაციული ბარიერების გადალახვას, ისე მარეგულირებელთან კომუნიკაციას მხოლოდ ინდივიდუალურად ცდილობდნენ. სურსათის უნებლობისა და პროდუქტის მიკვლევადობის უზრუნველსაყოფად ბაზრის ძირითადი მოთამაშეები კონსოლიდაციის აუცილებლობამდე მივიდნენ. პროცესი გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის, ასევე შვეიცარიისა და ავსტრიის განვითარების სააგენტოების ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. სტრუქტურული მოდელი კი ადგილობრივმა ბიზნესმა დასავლური პრაქტიკის მიხედვით შეარჩია. როდესაც რაიმე პრობლემა შეექმნება, ყველა ცდილობს, რომ ცალ-ცალკე თავისი გზებით, ასე ვთქვათ, სამინისტროსთან რაღაც რომელიღაც თანამდებობის პირთან რაღაც დაალაგონ, რომელიც საკმაოდ დისკომფორტს უქმნის მათაც და სახელმწიფოსაც, იმიტომ რომ ერთი კაცის მიერ მიტანილი რაღაც პრობლემა, ერთი კაცის მიტანილი პრობლემაა, ხოლო როდესაც ამის უკან უკვე სექტორი დგას, რა თქმა უნდა, ეს უფრო საკმაოდ წონადად აღიქმება. ინდუსტრიის დღის წესრიგში რამდენიმე კრიტიკული მიმართულებაა, მათ შორისაა ევროპული სტანდარტების და კერძოდ ჰასპის სისტემის დანერგვა, რაც ბიზნესისგან სოლიდურ ფინანსურ რესურსს მოითხოვს. ერთიანი პლატფორმა კი მოთამაშეებს საშუალებას აძლევს მსგავსი ტექნიკური მოთხოვნები გაცილებით ოპტიმიზებული ხარჯებით დააკმაყოფილონ. თუმცა წარმოების სტანდარტების გაუმჯობესება საკმარისი არ არის, რადგან პარალელურად სექტორისთვის გამოწვევად არაფორმალური ბაზარი და ნედლეულის დეფიციტი რჩება. მათი საერთო პრობლემა არის ზუსტად ის, რაც სახელმწიფოსაც პრობლემათ აქვს. ეს არის არალეგალური, ამ საქმეში არალეგალური პროცესები. მაგალითად, ხშირად ვნახავთ ხოლმე, რომ ხეზე ჩამოკიდებული პირუტყვი, რომელიც იყიდება ქუჩაში. ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის საკვები ბაზა. და აი სწორედ საკვები ბაზაზეც იმ დღეს აღმოჩნდა, რომ თურმე ისე გამოდის, რომ რამოდენიმე ფერმერი იქვე მოილაპარაკეს და გადაწყვიტეს, რომ ერთად უფრო იაფად შეიძენენ როგორც მოგესწრებათ, თუ კიდულობ ბითუმად, ანუ დიდი რაოდენობით საკვებს, ის გაცილებით იაფი გიჯდება. რაც შეეხება ნედლეულის სიმცირეს, ეს დიდწილად იმითაც არის განპირობებული, რომ წლების განმავლობაში არსებული სახელმწიფო სუბსიდირების პოლიტიკა უმეტესად მერძეულ მიმართულებაზე იყო ფოკუსირებული. შესაბამისად, საინვესტიციო პროექტებზე წვდომის გამარტივება და ამ ბალანსის შეცვლა ასოციაციის ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა. მეხორცული ჯიშების განვითარების სტიმულირება დარგს იმ არაკონკურენტული გარემოს გადალახვაში დაეხმარება, რასაც ადგილობრივ ბაზარზე იმპორტირებული პროდუქცია ქმნის. საქართველოდან გადის როგორც ცოცხალი საქონელი, ასევე მაღალია თვითონ წარმოების ხარჯი და ასევე შემოდის გაყინული ან გაციებული ხორცი საქართველოს ბაზარზე. ხორცის მწარმოებლებისთვის შეიძლება ვთქვათ, რომ არის არაკონკურენტული, ანუ არათანაბარი პირობები შექმნილი. და ეს იყო მთავარი მიზანი ასოციაციის ჩამოყალიბების, რომ ქონოდათ ფერმერებს ერთიანი ხმა, რომელიც დაიცავდა მათ ინტერესებს და არა მარტო ფერმერებს, მათ ინტერესებს როგორც სახელმწიფოსთან მიმართებაში, ასევე დონორებთან და ბანკების მიერ ხელშეწყობა. ფინანსურ ინსტრუმენტებზე წვდომის პარალელურად ახალი ინსტიტუციის მთავარი მაკროეკონომიკური მიზანი იმპორტის წილის შემცირებაა. ამ ეტაპზე პლატფორმა მსხვილფეხა და წვრილფეხა რქოსანი პირუტყვის, ასევე ღორის ხორცის მწარმოებლებს, გადამამუშავებლებსა და რითეილ სექტორს აერთიანებს. თუმცა გრძელვადი ამ პერსპექტივაში სტრუქტურის დივერსიფიკაცია და ფრინველის ხორცის მწარმოებლების ინტეგრაციაც იგეგმება. ასოციაციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი გახლავთ, რომ იმპორტის წილი შემცირდეს საქართველოს ბაზარზე და საქართველოში ქართველი ფერმერების მიერ წარმოებული პროდუქცია იყოს პირველი წყარო, რომელიც ამარაგებს საქართველოს ხორცით და ხორცის პროდუქტებით. შესაბამისად, ამ მიმართულებითაც ასოციაციაში ჩამოყალიბდება შესაბამისი ჯგუფები, რომლებიც იმუშავებენ იმ მიდგომებზე მთლიანად ჯაჭვში, რაც არის საჭირო აღნიშნულის მისაღწევად. აღწარმოების ნაწილი, გენეტიკური მახასიათებლების გაუმჯობესება, ცოდნის ამაღლება, ფერმის მენეჯმენტის ნაწილის გაძლიერება და ასე შემდეგ. საწყის ეტაპზე ასოციაციის ორგანიზაციულ მხარდაჭერას საერთაშორისო პარტნიორები უზრუნველყოფენ, თუმცა მთავარი სტრატეგიული ამოცანა სექტორის სრული თვითკმარობაა. სტრუქტურამ უახლოეს თვეებში კონკრეტული ეკონომიკური შედეგები უნდა აჩვენოს, რაც სამომავლოდ ბაზრის მსხვილი მოთამაშეებისთვის ერთადერთ და მყარ საკომუნიკაციო პლატფორმად ჩამოყალიბების მთავარი წინაპირობა გახდება.